დავრუნდით პირდაპირ ეთერში. სადავო კუნძულების გამო იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის ურთიერთობები კიდევ უფრო მწვავდება. ტოკიოდან სეულში გაგზავნილმა წერილმა ორ ქვეყანას შორის დაპირისპირება კიდევ უფრო გაამძაფრა. პარალელურად ორივე ქვეყანაში საპროტესტო აქციები არ წყდება. Seuli Tokyos გამოგზავნილ წერილს უბრუნებს. Იაპონიის პრემიერ-მინისტრმა საპროტესტო ნოტა სამხრეთ კორეის პრეზიდენტს ლი მიუნგ წინაპარასკევს გაუგზავნა. Იოშიჰიკო ნოდა მორ ქვეყანას შორის სადაო კუნძულ ტაკეშიმაზე 10 აგვისტოს სამხრეთ კორეის დელეგაციის ჩასვლა დაგმო. წერილის შინაარსმა და კუნძულის ოკუპირებულ ტერიტორიად მოხსენიებამ სამხრეთ კორეის მთავრობა კიდევ უფრო გააღიზიანა. ჰოჰან ბანსონგონ წერილი გულმოდგინედ შევისწავლეთ და მხოლოდ ამის შემდეგ დავაბრუნეთ. იაპონიის მოთხოვნა უსაფუძვლო და მეტის მეტად უსამართლოა. ძალიან ვწუხვართ, რომ ორ ქვეყანას შორის უთანხმოების პრეცედენტი იქნება. ვაპროტესტებთ იაპონიის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებებს დოტკოს კუნძულთან დაკავშირებით და მოუწოდებთ იაპონიას რიტორიკა შეწყვიტოს. ილბონი დოტკოე დე სამხრეთ კორეის მთავრობასთან ერთად იაპონიის პრეტენზიებს მოსახლეობა საპროტესტებს. სეულში იაპონიის საელჩოს და შეკრებილმა 500-მდე დემონსტრანტმა ტოკიოდან მიღებული წერილი დაგმო. კორეელი აქტივისტები იაპონიის მთავრობისგან ბოდიშს ითხოვენ. ტოკიოს მოთხოვნა აბსურდულია. სკოლებში და ინსტიტუტებში კუნძულების ისტორიას იაპონელები არასოდეს ასწავლიან. ჩვენ აგრესიას ვერ შევეგუებთ და აქციებს იაპონელთა გასაფრთხილებლად მომავალშიც გავმართავთ. უნებრივი აირით მდიდარი სადავო კუნძულების პრობლემის მოგვარებას ტოკიო ჰააგის სასამართლოში ჩიბილით აპირებს. და კიდევ ერთი დავა ჯულიან ასანჟის გამო ეკვადორსა და დიდ ბრიტანეთს შორის დიპლომატიური დავა ამდრომდე გრძელდება. ეკვადორის პრეზიდენტი ოფიციალურ ლონდონს ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებს და 90-იან წლებს ახსენებს. როდესაც დიდმა ბრიტანეთმა ჩილეს ყოფილი დიქტატორის ავგუსტო პინოჩეტის ექსტრადირებაზე უარი განაცხადა. პრეზიდენტ რაფაელ კორეას განმარტებით ეკვადორი ვიკილიქსის დამფუძნებლებისთვის თავშესაფრის მინიჭების საკითხთან დაკავშირებით კომპრომისზე არ წავა. ჯულიან ასანჟს ეკვადორმა პოლიტიკური თავშესაფარი 16 აგვისტოს მიანიჭა. ასანჟი უკვე ორი თვეა ლონდონში ეკვადორის ჩოსაფარებს თავს. ლონდონის პოლიცია კი იმუქრება, რომ მას შენობიდან გამოსვლისთანავე დააპატიმრებს. ამერიკაში საპრეზიდენტო მარათონი გრძელდება. პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა მით რომნი მორიგი წინა საარჩევნო შეხვედრა აიოვაში გამართა. რომნი მამომრჩევლებს მოუწოდა ბარაკ ობამას ამომრჩევლებს აზრი მის სასარგებლოდ შეაცვლევინონ. რესპუბლიკელი კანდიდატი მოსახლეობას დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში მისი ეკონომიკური პროგრამა ქვეყანაში დამატებით 1 მილიონ სამუშაო ადგილს შექმნის. წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რომნი აიოვაში უკვე მეხუთე იმყოფებოდა. შემდეგ კვირა სწორედ აიოვაში არის დაგეგმილი რესპუბლიკური პარტიის ხრილობა, სადაც რომნის პრეზიდენტობის კანდიდატად ოფიციალურად დაასახელებენ. შეგახსენებთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნები ამერიკაში 6 ნოემბერს გაიმართება. I want you to each find one person who voted for Barack. სურს თითოეულმა თქვენგანმა იპოვოს ის ადამიანები, ვინც ბოლოს ბარაკ ობამას მისახმადა და არწმუნოს, რომ ამჟამად სხვა კურსი უნდა აირჩიოს. შეახსენეთ მათ, როგორი იმედგაცრუებულები დავჩით ბოლო 4 წლის განმავლობაში. იპოვეთ ისინი, გაესაუბრეთ მათ და მიიყვანეთ საარჩევნო უბნებში. კაირო ირანს ასადის რეჟიმის შეერაღებაში ადანაშაულებს. ბრალდებებმა ნიუ-იორკში უშიშროების საბჭოს ხდომაზე გაიჟღერა. თეირანის ქმედება გაეროს იმ რეზოლუციას ეწინააღმდეგება, რომელიც ირანს იარაღის ექსპორტს უკრძალავს და უშიშროების საბჭოს აძლევს უფლებას დიპლომატიური და ეკონომიკური სანქციები ამოქმედოს. დოკუმენტი გაეროს სამხედრო ინტერვენციის შესაძლებლობასაც უტოვებს. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა სირიაში შექმნილი ჰუმანიტარული სიტუაცია მწვავედ შეაფასეს და ძალადობის ზრდის გამო შეშფოთება გამოთქვეს. To see for myself the impact of the intensification. ქალებისა და ბავშვებისთვის ჰუმანიტარული დახმარების გზების მოსაძებნად გასულ კვირა სირიასა და ლიბანში ვიმყოფებოდი. ბოლოს მარტში ჩემი ვიზიტის შემდეგ ჰუმანიტარული სიტუაცია მკვეთრად გაუარესდა. სირიის მთავრობის მონაცემებით 1,200,000 ადამიანი თავ საზოგადოებრივ შენობებს აფარებს. ბევრი კი ნათესავებსა და მეგობრებთან იმყოფება. სირიის მშვიდობიან მოსახლეობა სასწრაფო ჰუმანიტარული დახმარება ესაჭიროება. ყველაზე დიდ საჭიროებას ჯანდაცვა, თავშესაფრები, სასმელი წყალი და სანიტარული პირობები წარმოადგენს. კონფლიქტის მონაწილე ორივე მხარეს კიდევ ერთხელ მოუწოდებ პატივისცემ მშვიდობიან მოქალაქეებს და დაიცვან საერთაშორისო კანონი.
Алепоში კი ბაშარ ასადის მხარდამჭერების დემონსტრაცია მოეწყო. აქციის სამსახველი კადრები სახელმწიფო ტელევიზიით გავრცელდა. პარალელურად დამასკოში, ალეპოსა და დერაში შეერაღებული დაპირისპირება ისევ გრძელდება. ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების მონაცემებით მარტო გუშინის სხვერპლის რაოდენობამ 250 მიაღწია. დაღუპულთა უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქეა. მედიის ცნობით სამთავრობო ძალებმა მეამბოხეებს დიდი რაოდენობით იარაღი ჩამოართვეს. სახელმწიფო ტელევიზიამ ამ პროცესის ამსახველი ვიდეო მასალაც გამოაქვეყნა. والقنابل اليدويه الناسفه იორდანიაში მყოფი სირიელ ტოლვილები გაურკვევლობაში არიან. დევნილები ვერ წყვეტენ სახლებში დაბრუნდნენ, სადაც ჯერ კიდევ საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, თულ ტოლვილთა ბანაკებში დარჩნენ. 2011 წლის შემდეგ სირიიდან საზღვარი 140,000 მალტოლვილმა გადაკვეთა. იორდანიის მთავრობამ სირიელი ტოლვილებისთვის პირველი ბანაკი 29 ივლისს გახსნა. ბანაკებში ახლა სირიელი პალესტინელებიც ცხოვრობენ. ადამიანის უფლებების დაცვას მოვითხოვთ. გსურს ადამიანურად მოგვეპყრონ. გვინდა რომ ჩვენმა შვილებმა განათლება მიიღონ და პროფესია ჰქონდეთ, მაგრამ დღესდღეობით მათ ეს დაავიწყდათ. არ გვინდა ვინმეზე დამოკიდებული ვიყოთ. იორდანიაში დიდი რაოდენობით ლტოლვილი შემოდის, განსაკუთრებით სირიიდან. იორდანია და თავისუფალი სირიის არმია კოორდინირებულად მოქმედებენ, რომ არ შემოუშვან პალესტინელები იორდანიის ტერიტორიაზე. იაპონიაში ფუკუშიმას ატომური ელექტროსადგურის მიმდებარე ტერიტორია რადიაქტიულ ზონად ისევ რჩება. კვლევის ფარგლებში სადგურის ახლოს წყლებში რადიაქტიული ნივთიერებით მოწამლული თევზი იპოვეს. სახეფათო ნივთიერების შემცველობა დაშვებულ ნორმას 258-ჯერ აყემატება. ფუკუშიმას მიდამოებში თევზაობა 2011 წლის შემდეგ აკრძალულია. რადიაციის გამო რეგიონში ბოსტნეულისა და ზღვის პროდუქტების მოხმარებაც აიკრძალა. ამერიკის ქალაქ ჰიუსტონში კი დასავლეთ ნილოსის ვირუსის შემთხვევები გამოვლინდა. დაავადება კოღოებს გადააქვთ. ვირუსის საწინააღმდეგო სითხეს ქალაქს თვითფრინავებით ასხურებენ. დაავადების დადგენა 300 კოღოსა და 100-მდე ჩიტის გამოკლებით მოხდა. ჰიუსტონში დასავლეთ ნილოსის ვირუსით უკვე 13 ადამიანი არის დაინფიცირებული, მათ შორის 3 შემთხვევა ლეტალურად დასრულდა. რომის მერი ისტორიული შენობების უკეთ დაცვაზე საუბრობს. ქალაქის ცნობილ პიაცა დელ პაპოლოზე 1816 წელს აგებული 19-მეტრიანი პანორამული ტერასა ჩამოინგრა. საბედნიეროდ ამ გრევას მსხვერპლი არ მოხოლია. ქალაქის მერის ჯანინე ალემანოს განმარტებით მსგავსი ფაქტების თავიდან ასაცილებლად რეგულარული სარესტავრაციო სამუშაოები უნდა ჩატარდეს. დაზიანებული ტერასის აღდგენა ორ კვირაში დაზრულდება. შექმნილი ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე სარემონტო სამუშაოებისთვის თანხები შეზღუდულია. ჩვენ არა მხოლოდ გარემონტება, არამედ მთლიანი ტერიტორიის სარეკონსტრუქციო სამუშაოები გვჭირდება. სასწრაფო ზომები უნდა მივიღოთ, რომ მსგავსი ფაქტები ავიცილოთ თავიდან.